80 ათასი კუბური მეტრის მასაა ჩამოწოლილი რიონის ხეობაში, ქუთაისი ალპანა მამისონის გზაზე. Მოძრაობა ხეობაში 9 თებერვლის შემდეგ ჩაკეტილია. სოფლების მოსახლეობას ქალაქთან დასაკავშირებლად საათები სჭირდება. Რიონის ხეობაში გზის პრობლემა წლები არსებობს. Ადგილობრივები დახმარებას ითხოვენ და ამბობენ, რომ გზა ნამოხვან ჰესის გამო 40 წელია მიზანმიმართულად არ კეთდება. Veren ver modis. Otobüsit samokhvalda ubeduri gzaa da otobüsit ga ubeduri, itro kai otobusta, kai marshruti makhane veri ibis fizikurat. Ispoba da veraqetan im khole. Sakutor makhana same iqonda 100 lari da 150 lari ginda qoveldge ramdeni chavar Kutaisi mosvaria khola. Am ugzobis gamo ari anan dgomareo. Da mere am gesis gamo. Izakhian ro am yenqasiao, romel maqvat qofel mamiqida, tu miqida. Rafer gaso gza, gza rafera vigatsis. Namohvan şu gamotsildebi ver gameivli martla 100 metrs ro ragatsa meçqer sashishroeba ariqos an kva ariqos gadmokidebuli an meçqeri ariqos akhali chamosuli an kheli ariqos gadmunavardni to ara visas unda tsamoqves da nela iaros makanit da raperamoa chventan nakhavs derchis meçqeri khor an khela chamosuli da derchis meçqas ro amotsdebi sanamde alpanis İmamda mı çıkalı? Akşam etçileri var. Çamaşır lagit aşırı sıcak olacak. Çünkü sahanda ikine mi çıkalı? Kameri yedim. Orkuş karızı ramdeni etçileri çamaşır. Patara patara etçileri. Mara kolak uçuyor diye yonş. Ambo ben ro geoloji iyi ko. Çamaşır lida rastka traktör iste bir çiçek niye ne etçileri sikiyim de rast çiçek niye matmayız. İyi ko çamaşır lida. Çünkü arayın günah ya. Kaç arayın şey kudreti de. Artı imedi utkuya. Bilmez daha zoom yedi utkuya. Daima da es metçileri de. Ეს ხო თლაც საშინელება და კატასტროფა არის ნამდვილად. ჯერ შიში მაქ იმისი რომ ამ ხელა რაღაცა არ იქ წამოსული და იყრება რიონში. მე თუ ვინმე ოდნა კრუგში მყავს ჩემი სანათესაო და შვილი და მომავალი ყველა აბსოლუტურად ქუთაისშია და ქალაქშია წასული. გული მაქ გახეთკილი არ მძინავს ღამეები იმის დარდით რომ რიონის კალაპოტი როგორ შეიძლება ამოივსოს იმდენი რამით რითაც ეხლა ივსება ის კალაპოტი და რა შეიძლება გამოიწვიოს და კიდე პლუს ამას გესი იქრო ახლა გესი შენდებოდეს ანაშენებული იყოს ეს ხოთლაც საშინელება იქნება 20 კილომეტრია ბოლო 25 კილომეტრის ჩასვლა გავლა აი ტვიშიდან ნამოხვანამდე და დატანჯული დავდივართ ქუთაისიდან რო წამოხვალ რო ამოხვალ ერთი დღე დასვენება ჭირდება მე რა იმტროვი ამ გზაზე ესე დღეში ხარ ისეთი მდგომარეობა არის აქედან მეწყერი გვაწრობა იქედან მეწყერი გვაწრობა და კიდე გესის მულად რო გააკეთო წამსვლელი არა ვარ აქედან და არ წავალ და არც ერთი ადამიანი რო მეც წინააღმდეგი იქნები ამ გესის ყველაფრის გაგუგეთო გასო გზა და ჩვენ არ ვაწუხებთ თავრობას არანაირად გზაზე მოგხედონ დანარჩენი ჩვენი ჩრომობ და პროდუქციასაც ვაწარმოებთ და ყველაფერ მარტო არჩენებზე ახლა მოვიდე იწყებენ არჩენებზე სიალოს მოვიდნენ არჩენების გულისთვის და ახლა ამოვიდნენ ახლა ხოთლა მომსვარი არის ამდენი ნაწვივარი და ნათოვილი არის გამო გავლა აღარ შეიძლება რა მოვიდნენ თუ მეეწონებათ ერთ გაიარო ამ გზაზე 23 კილომეტრია ჩვენამდე და არ ეღირსა გაკეთება რომ გაკეთებულიყო და ადამიანს ნორმალური პირობები შეექმნას ცოტათი მაინც არაფერი რეაგირება არა არ გააკეთდებაო ასე გვეუბნებიან თუ იმეცაც არ გვაძლევენ გაკეთებაო არ გაკეთდებაო არაფერ უნდა აშენდეს გესები ყოველ ფეხის ნავიშზე ეგრე მოდის მიწა და ჩამოქცეულია ყველაფერი ახლა ორი კვირა არის და მეტი რო გზასულა არა გვაქვს და რამე ერთ ამბროლაურისკენ მივდივართ და არც კანე ჩელი ავტობუსი თუ მევიდა თორე არევინ არაფერი არ ტრანსპორტი არ არის რომ ჩევიდეთ ქუთაისში და ხო ელემენტარული ხო გინდა შაქარ და პური რო იყიდო იმის საშუალება არა გვაქვს რომ ქუთაისში ჩევიდეთ დინარე რიონის ჩახერგვისა და მეწყრული პროცესების საფრთხეებზე საუბრობს რიონის ხეობის გადარჩენისთვის წევრი ვარლამ გოლეთიანი, რომელიც ხეობაში არსებულ მდგომარეობას საზოგადოებას სისტემატიურად აწვდის. ეს არის ჩამოწყვეტილი, ესე ვთქვათ, ქანები. ანუ სათავე ამ მეწყერის. ეხლა მე რაზეც ვდგავარ, ანუ ეს თლიანად ეს მოვაკებული ტერიტორია, რომელიც ტრაქტორებმა მოასწორეს. ესეც არის თლიანად მეწყერი, ანუ უბრალოდ იქიდან ჩამოყრილი მასა ესე დააწერასეს და აქამდე არიან ჩამოსული ახლა. ანუ 28 დღის განმავლობაში რიონში ყიდნენ ამ ყველაფერს. ახლა ქვევით გაიისო ეს კალაპოტი, ხო, რასაც გაჩვენებდით. ბევრი ვიდეო დავდი ამასთან დაკავშირებით, რომ შევიწროებული იყო. ახლა ჩასული არიან ქვემოთ კალაპოტში, აი გაჩვენებთ. აი ორი ტრაქტორი მუშაობს და აი ამ რაღაცნაირად ახლა ცდილობენ, რომ აი ამ ჩაყრილ ბალას რაღაცა მოუხეხონ ქვევით, ოღონ
რა უნდა მოუხერხონ, არ ვიცი, არ ამგონია თვითონაც წარმოდგენა ქონდეთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იქ რაღაცას, ესე იგი, აქეთ ხრიდან, ანუ მეწყლის ჩასვლის კონუსის მხრიდან იღებენ და ყრიან აი უფრო სიღრმეში იქეთ კალაპოტისკენ, ცოტა კუნძულივით რო არის შექმნილი, ხედავთ ხო? ანუ არ ვიცი, ჯერეთი რას აპირებენ, რომ ამდენ ფიზიკურად აი ეხლა ამ მასას აქ რაც არის, ეს ყველაფერი ჩასაყრელი არის რეალურად, ხდებით ვისი თქვამი და რამდენად წარმოგადგენინით ეხლა ეს პროცესი, არ ვიცი, მაგრამ სად უნდა წაიგო ხა, როგორ დაატევ ფიზიკურად აი იმ არეალში ამდენ ქვაღორღს, აი როგორ დაატევ ამ მინიმ და უბრალოდ ეხა აკეთებენ ჩემი დაკვირვებით რას რო ხედავთ ეხა თქვენო რიონში ყრიან უბრალოდ აი ეს ტრაქტორები რო იქნებ როგორღაც ამ წალმა გარეცხოს, ანუ ეს არის გადაწყვეტა ამ საკითხის ეხლა, რომ რაღაცნაირად ამ რიონს გავატანოთ ეს ბალასტი, რომ დანარჩენი აი ამ ჩამოსული ქანების ადგილი დაგვჩეს ქვევით, რომ ჩავყაროთ კიდე სად მიგავს, ხო ეს ნაგავი დავარქვათ, მოდი პირობითად, სად ვასაწყობებთ, სად გაგვაქვს და სად ყრით უსაფრთხო ადგილზე, იმიტომ რომ რიონი არ არის ამისთვის უსაფრთხო ადგილი, ამის თქვა მინდა, რიონი არ არის ამის ჩაყრის ადგილი, თვითონ რატომ ეშინი ამ პროცესს, იცით რომ აი მაგალითად ენკამ რო დატოვა ნამოხვანში ჩამოჭრილი მთა, შემდეგ ჩამოვიდა ის მთა და დღემდე მეწყნავს, იმიტომ რომ ძალიან დიდი მთის ფერდი, ანუ ძალიან დიდი კონუსი მთის ფერდი ჩამოჭრეს ესე ვერტიკალურად და ბუნებრივია დაიძა ზევით, რომ ამ თამ აღიდგინოს ბუნებრივი წონასწორობა, ეს ჩამოჭრა უზარმაზარი მთა, შემდეგ შემდეგ გავიდა კომპანია და ეს მიატოვა ყველა მისი როგორც არის და ჩვენთვის დარჩა ჩვეულებრივი ნაღმი, უბრალოდ უნდა გაგიმართლოს, რომ იმ დროს იმ ადგილზე არ მოხვდე, რომ როცა ეს მე თორე აი უკვე ორჯერ იყო დიდი მეწყარი იმ ადგილზე ჩამოსული. ეს უკვე არ არის ბუნებრივი პროცესი, ხო ასე? ეს არის უკვე გამოწეული, ანუ ადამიანის ჩარევით, არასწორი ჩარევით გამოწეული პროცესია. გარემოს ეროვნული სააგენტოს კოლხეთის ჰიდრომეტეოროლოგიური ობსერვატორიის უფროსი ავთანდილ ქვაჩაკიძე აღნიშნავს, რომ ნებისმიერმა მეწყერმა შესაძლოა საფრთხე შეუქმნას მდინარეს. ეხლა მდინარე რიონს ეკვნება თუ არა საფრთხე? ნებისმიერ მეწყერის ჩამოწოლის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არის საშუალება, თუ ეს მეწყერი საკმაოდ დიდია, რომ დროებით ჩაიკეტოს მდინარე და შემდეგ მოხდეს გარღვევა უეცარი. ეს არის საშიშირო, უეცარი გარღვევის შედეგად ქვედა წელში არ გამოიწვიოს წყალდიდობა და წყალმოვარდნა. ჯერჯერობით ამის საშუალება არსად არ არის, უშიც არის პატარ-პატარა მეწყერები ჩამოსული, მაგრამ რიონ საფრთხის არ ოქმის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ვასილ გედევანიშვილი ზუსტად ვერ იხსენებს, ჰქონდათ თუ არა შეფასება რიონის ხეობაზე, თუმცა ამბობს, რომ მეწყერი ამ ტერიტორიაზე ყოველ წელს აქტიურდება. კონკრეტულად რიონის ხეობაზე თუ არ ვწდები, ქონდა შეფასება ზუსტად ვერ ვიხსენებ ეხლა, თუმცა იქაც გაცემულია რეკომენდაციები, როგორც ის საგზაო მუშაობს და გზა წესის გაწმენდილი უნდა იყოს. ჩვენთვის ცნობილი ტერიტორია, სადაც პრაქტიკულად ყოველწლიურად ხდება ხომის სამწუხაროდ მსგავსი სტიქიური მოვლენები და ანუ საგზაო დეპარტამენტი აქტიურად მუშაობს და ახორციელებს სანქციის გაწმენდელს რამდენთან წვევით. ქუთაისი ალპანა მამისონის 47 კილომეტრზე ჩამოწოლილი მეწყერის გაწმენდა მძიმე ტექნიკით ხდება. როგორც მეგატივს საავტომობილო გზების დეპარტამენტში განუცხადეს, გზაზე ძალიან დიდი 80,000 კუბური მეტრის მასაა ჩამოწოლილი, რამაც გამოიწვია სამუშაოების შეფერხება და დროში გაწელვა. როგორც საავტომობილო გზების დეპარტამენტში აცხადებენ, კონკრეტულად ამ მონაკვეთს ალტერნატიული შემოსავლელი გზა არ აქვს, მაგრამ თუ მოსახლეობას ქუთაისიდან ჭის მიმართულებით სურს გადაადგილება, მაშინ ქუთაისი ტყიბული ამბროლაურის საავტომობილო გზით უნდა ისარგებლოს. რაც შეეხება გზის დაზიანებული მონაკვეთის გახსნას, საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, თუ მეტეოროლოგიური პირობები კარგი იქნება, გზა 10 დღის ვადაში გაიხსნება.